ამზაფხულს უკვე მეორედ ჩარდილში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველები საყვარელი მწერლის სახლ-მუზეუმში 14 ივლისს იყრებებიან. წელს ვაჟაობა ჩარდილში შეტრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟას სახლ-მუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟას შთამომავალი ლელა რაზიტაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ნაციონალური მოძრაობის მაისურებში ჩაცმული ახალგაზრდები ჩარგალში დღის 12 საათისთვის ჩავიდნენ. თუმცა კითხვაზე რა დღესასწაული იყო დღეს არ თუ ვერ გვპასუხეს. რა ხდება დღეს, რა დღესასწაული? არა, დაბადების დღე. რა დღესასწაული იყო? იცი? დაიდე მაგარი დაბადება. იცი რა დღესასწაულია? არა, უფრო გეკითხებით რა დღესასწაულია. წერილსადმი მიძღვნილი ღონისძიება ჩარგალში წელს მეორედ ტარდება. 14 ივლისს მას კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი დაესწრო. ხელისუფლების წარმომადგენლები ამ დღეს ჩარგალში არ ყოფილან. დღევანდელ ღონისძიებას კი დუშეთის მუნიციპალიტეტი ხელმძღვანელობდა. ვიდან ლობისი ორებული ნუგზაცუტურის ანსამბლი, დუშეთის ანსამბლია, ქაილო ჟინოლის ანსამბლია და გზაში არ არის ვინმო საბოლოოჯე კიდე დაზუსტებული არა. ის აღნიშნება იუბილე და იუბილე აღნიშნა როგორც წინა წელს, ისევე ამ წელს, ხოლო ვაჟაობა როგორც წინა წელს აღნიშნა ასე სექტემბერში, ახლა აგვისტოში აღნიშნა ვაჟაობა. ანუ ეს ერთმანეთს გან უნდა გავიჯინოთ აუცილებლად იუბილე და ვაჟაობა. პრობლემა იმაში არის, რამდენჯერ ჩაატარო ვაჟაობა, შეიძლება ყოველდღე ჩაატარო და თვეში ერთხელ ჩაატარო, მაგრამ ის ვაჟასთვის უნდა ჩაატარო და არა რომელიმე კონკრეტული პარტიისთვის. დღეს რაც მოხდა, ეს არის წითელმაისურებიანი ვაჟაობა და ესე იგი ნაციონალურობის ატრიბუტიკით ვაჟაობა, ეს კომუნისტებსაც არ უქმნიან, ბოლშევიკებსაც არ უქმნიან, ამგალი და უროთი და წითელვარსკვლავიანი ქუდებით მახსოვს, ძალიან დიდი ხნის წინ მიყვებოდნენ, მე ბავშვობაში მახსოვს, მაშინაც ამას ატარებდა მწერალთა კავშირი. ეს არ იყო პარტიული ღონისძიება. გაიმართა ტრადიციული დოღიც. დოღის შემდეგ ხევისბერსა და გამგეობის წარმომადგენელს შორის მცირე შელაპარაკება კი ორგანიზატორებმა ტრადიციის თანდევ ნაწილად დაასახელეს. კაცო, შოთა როდის წვედავს? ოდა, მაინც კარგი, კარგი, დასვი. არა თქვენია. გელა, რა ხდება? არაფერი არ ატყდა. უბრალოდ ის დროში რაღაცები დაერღვა და რაღაც მაყოფილობა იყო რა. დანარჩენი არაფერი არ ატყდა. ყველაფერი დაალაგდა, ყველაფერი გაერკვა და ვსიო.